Vechan sura zerahte. Dres aris kseneba Samuel tsinastarmetqvelis. Es iqo bolo sajuli. Tsinastarmetqveli da sajuli ertat. Amis shemdeg uke Israelshi iqeba mepoba. Mepoba iqeba. Da pirveli mepe iqo Saul mepe, romelits tavidan ki kargat tskhovrobda, magra mere auria moklet. Da ganudga tavis gmerts. Amitom ghmertma es tsinastarmetqveli Samueli nakhet ayak suratze ro gagzavna Ieses sakhshi Betlemshi. Iese iqo erti eseti kargi katsi. Mas qavda 7 shvili. Da mivida ekhla es tsinastar ogon aritsis romeli shvili unda akurtkhos mepet. Ai es zetsro asqams es mepet kurtkhvis ert-erti komponenti iqo. Am șuidit de mepet romeli unde a curtos ariț. Măgamo vidă pirueli șuil. Tana țalia în lama zi și sa heda vidă. Ina s-ar metcol ma Samuel ma epicrar. Alba te sari mepeo. Modi, ai amas va curtă mepet. Magram cum ești ma utra egar ariț. Mere meore sta uza hesta bas cu așuili tu clauso. Ahlas cu agamo iguanes. Eșeț moeț ona magram cum ești ma imaze țar utra dastori. Arce garmoc le teuxi șuili camo iguanes. Da bolos e gitreba. Ochtis gan vermi ego tanhmo vegit khabaro kide qavto shvilio da ara va ara qavso tumsao erti qavso kideo patarao daviti romelits tsqemsi iqo farashi iqo tsasuli moklet azoebda mamis tsqars ogond ekha rogor azoebda itsit ise ki ara ro ai tsamotseboda da ezineboda da buchkeshi da tsoboda da rame ara rogor gulmodginet itsavda itsit mamis faras ai mgeli ro moitatsebda tsqars ეს გაეკიდებოდა მგელს და პირიდან ართმევდა ამ ცხვარს. ხო შეიძლება ეთქვა რომ აი რა უყო ეხა მგელმა მოიტაცა, არა. თითოეული ერთი ცხვარიც კი მისთვის ძალიან ძვირფასი იყო. ამიტომაც ამ ცირეში რომ ერთგული იყო, მერე ღმერთმა მეფეთ დაადგინა. მერე დაუძახეს დავითს, აბა მოიყვანეთო და მოიყვანეს და ღმერთმა უთხრა, აი ეგ არის. და იქ წერია საოცარი სიტყვები ბავშვებო. Samuel წინასწარმეტყველს ეუბნება ღმერთი, რომ კაციო, კაცის სახეს უყურებს. Და ღმერთი ადამიანის რას უყურებს? Გულს. Კაცი კაცის სახეს უყურებს და ჩვენ გონია რომ ეს კარგია, ეს კარგია და ღმერთი კიდე ადამიანის გულს უყურებს. Შეიძლება გარეგნობით არ უნდა შეაფასო, შეიძლება გარეგნულად ის არ არის დასაფასებელი ვიღაცების თვალში. Mara ღვთის წინაშე ყველაზე დიდი შეიძლება ის იყოს. Აი ამაშია საქმე. Გამოიყვანეს ეს დავითი და მეფეთ დაასხეს ხელი. Ეხა მაგალითად აი ფეხბურთის თამაში, აბა ვინმეს გიყვართ? Აი მაგალითად რამაზი, გოგოებსაც ხო? Პენალტი იცით რაც არის. Საჯარი მოდარტყმა? Რომელი უფრო რთულია? Საჯარი, იმიტომ რომ შორიდანა. Ეხა წარმოედგინეთ. Თქვენ რო გუნდში ყავდეთ ფეხბურთელი, რომელიც პენას უწყავს და აფუჭებს. Თქვენ იმას საჯარიმო დარტყმის უფლებას მისცემდით? Რატო? Ხო, უფრო რთულ, ანუ იმ ცირესას თუ ვერაკეთებს. ცირესას თუ ვერაკეთებს, აბა იმ დიდს გააკეთებს? ხო მართალი, ვერ გააკეთებს. ღმერთიც ესე, ადამიანის მიმართებაში ესე. Შე რომ ცირე რაღაცას დაგავალებს, აი მაგალითად აი გოგონებს ხო? ჩანთა გაქვს პატარა რაღაც ხელჩანთა. Და თუ ჩაიხედავს და ნახავს ვინმე რომ ის დასალაგებელია შენი ჩანთა. Შენ მე ხო არ გეტყვია, წადე ეხა სახლი დაალაგებო. Ხო არ გეტყვია? Იმიტომ რომ სახსეს თუ ისე დაალაგებ, მაშინ არაფერი არ გამო. Ანუ ჯერი შენი პატარა ჩანთა რო გაქვს დაალაგებული, ამითი ჩანს რომ შენ ესე იგი უფრო დიდსა დაალაგებ. აი დავითის შემთხვევაშიც ესე იყო. ჩანდა რომ თავის პიროტკს, ანუ ცხრის ფარას ღვთისადმი ერთგულებით აძოვებდა, მამისადმი და ღვთისადმი ერთგულებით და ღმერთმა ის დაადგინა მთელი ისრაელის მეფეთ. უკვე ადამიანების მწყემსად დაადგინა. გესმით აი როგორი კაცი იყო. Აი მაგალითად ჩვენი პატრიარქის შემთხვევაში ესეთი რამე შეგვიძლია ვთქვათ. Ai ჩვენი პატრიარქი ერთ-ერთ მოგონებაში იხსენებს ბავშვებო რომ
მე მინდოდაო რომ მღვდელი გამოსულიყავიო. ერთი პატარა სოფლი, საი ჩვენი სოფელი როგორიც არის, ხო, მაგალითად ამ შემთხვევაში აი სოფელ ქერეში ვართ. ერთი პატარა სოფლის მოძღვარი ყოფილიყავიო და მთელი სოფელი ყოფილიყავითო როგორც ერთი ოჯახი. აი ამ მცირეში, თუმცა ეს მცირე არ არის, რომ ეს შეძლოს ადამიანმა, მაგრამ პატრიარქი რო ახალგაზრდობაში ამას ფიქრობდა და ის დიდ რაღაცებზე არ ფიქრობდა, ღმერთმა ის დაადგინა პატრიარქად. გესმით? იმიტომ რომ ის ცდილობდა რომ მცირეში ერთგული ყოფილიყო. ვისაც პირდაპირ პატრიარქობა უნდა, ის შეიძლება იმ სოფლის მღვდელიც ვერ გამოვიდეს საბოლოო ჯამში. გესმით რა შეესაბამება? ამიტომ აი ვიყოთ მცირეში ერთგული და ღმერთი უფრო დიდს მოგვანიჭებს. ეხლა მაგალითად აი ვინმე რაიმე სპორტზე დადიხართ, აბა ძიუდოზე დადიხართ, დაუშვათ შენ რომ დაგეზაროს რომ 1 კილომეტრი ირბინო, შენგან რამე გამოვა? არაფერი არ გამოვა, ხომ არ თალია? შენ რომ დაგეზაროს რომ 5 კილოანი გირი აწიო, ეხლა აი იმ დღეს ბიჭები რო იყვნენ მოსული, ნეტავი თქვენს ყოფილიყავით, მოჭიდავეები, იქ ლაშა ტალახაძეც უნდა ყოფილიყო, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო ვერ მოვიდა. ლაშა ტალახაძეს რო დაზარებოდა 20 კილოანი გირი აეწია, მერე 30-იანი და მერე 50-იანი და 100-იანი. დღეს რო დედამიწას ასწევს ხელით. აწევდა? ვერ აწევდა. აი ხედავ რა შეესაქმე. იმ ცოტაობაში რო ოჩახი იქნები, მერე დიდსაც შეძლებ. აი მაგალითად ეხა ჩვენ ძალიან ხوار გაგვიგზავნა. 23 მოდი ეს პატარა ამბავიც მოყვე. სახარებაში წერია ასეთი რამე ბავშვებო. ერთმა ბატონმა დაიბარა თავისი მონები, თვითონ შოგზაზე მიდიოდა და უთხრა, აი ყველას მისცა ზოგს 5 მონეტა მისცა, 5 ტალანტი იქ წერია. ზოგს კი არ შემინახეო, იშრომეთო და გაამრავლეთ. ზოგს 2 მისცა, ზოგს 1 მისცა. ნახეთ რა მოხდა. აი ზოგს 5 მისცა, ზოგს 2, ზოგს 1. წავიდა ის შორგზაზე. გადიოდა დრო, მოკლედ ამ მონებმა დაიწყეს სამსახურება, დაიწყეს შრომა. ვინც 5 მიიღო, წავიდა ის შრომა, ოფლი დაღვარა, იწვალა, არ დაისვენა და კიდევ 5 მოაგებინა ამ 5-ს. მეორე 2 ვინც მიიღო, მანაც ესე გააკეთა, ისევ 2 მოიტანა. 2-ით მეტი მოიტანა. ვინც 1 მიიღო, მან რა გააკეთა, იცი? წავიდა ორმო ამოთხარა და შიგ ჩაფლა. არ დაიკარგოსო, მოკლედ ისე ბატონი როგორც მოა ჩავაბარო. მოვიდა ბატონი. და აბა როგორ ახართო, მოიკითხა სიყვარულით აკეთ იქით და აბა როგორ არისო საქმეო, გაამრავლეთო, იშრომეთო. ვინც 5 მიიღო, მოუტანა და უთხა, აი ბატონო, შენო 5 მომეციო და აი 10 გიბრუნებ უკან. მან უთხრა, კეთილ მონაო სახიერო და სარწმუნო, მცირეცაზე და ერთგული იყავი, მრავალსაზე და დაგადგინო შენ. ანუ რადგან ამ მცირეში იყავი ერთგული და სანდო, შენ უფრო დიდს მოგანდობ. ვინც 2 მიიღო და 4 მოუტანა, მას ნაკლები სიტყვები კი არ უთხრა ბატონ. იგივე უთხრა, რადგან შენ მცირეში იყავი ერთგული, უფრო დიდზე დაგადგენ. ვინც 1 მიიღო, იმას რო 2 მიეტანა, ეტყოდა თუ არა იგივე სიტყვებს? ეტყოდა. მაგრამ მან წაიღო და მიწაში ჩაფლა, მოუტანა და უთხრა რომ აი მე შემეშინდაო რომ შენ ისეთი სასტიკი ბატონი ხარო, რომ სადაც არ დაგიპნევიაო, იქ აკრეფაო, სადაც არ დაგითესია, იქ მოიმკიო. მე შემეშინდაო, წავიღე დამალე, აიო შენიო, შენთან იყოს. და ამ ბატონმა უთხრა რომ წართითო მაგასო ეგერთიო და მიეცით ვისაც აქვს 10. და მაგას უკვე 10 აქვს, ხვები ამბობენ. ხო და ვისაც მეტი აქვს, უფრო მეტი მიეცემო. და ვისაც გონია რომ რაღაცა აქვსო, ისიც წაერთმევა ამ ერთიანზე თქო. ეხლა ჩვენ ერთი შეხედვით რომ შევხედოთ, შეიძლება ცოტა უსამართლოდ მოგვეჩვენოს, რატომ მოექცა რა ესე, ვისაც ერთი ქონდა იმას წაართ. მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. აი მაგალითად ივანე ამბობს რომ ჭიდაობაზე დადის. კიდევ ერთზე ესეც შენ რა ქვია? შალვა? საბა ჭიდაობაზე დადის. ვიღაცა შეიძლება კარგი სიმღერის ნიჭი აქვს. გესმით? ვიღაცა შეიძლება კარგი ხატვის ნიჭი აქვს. ვიღაცას ნიჭი აქვს, რომ
adulat istalos. Rau ramaze? Shen ai hatuis nicigat. Hoda. Est alante bicira ari bavshebo. Khmert ma qela ragatsis ketebis unari moktsa. Da chuen tu am unars ar ganmavitarebt. Da mitsashi davplat. Mitsashi davpla icira ari. Shen ro ari varjisheb khatvashi. Shen ro tidaobashi ari varjisheb is simgherashi, is tserashi da is leksis tkmashi. Gesmit rashia sak. Mara tkuen tu amashi varjishebt ganvitardebit. Mashin gamoaro tkuen gaamravlet es talanti. Tkuentsats kargi ikneba da svasats mere gauziarebt tkuen ai am gamostilebas. Nakhet is bichebi ro mosulebi iqni is mochidavebi championebi. Mat kho chven gagvizdiares tavisi gamostilebi. Da ramdeni rame gvitkhres. Khoda mat ro ar gaemravlebina tavisi talanti ro ar eshromas. Shezlebne ramis chventan motanas da tkmas. Kho shezleb. Ai amashia sak. Ასე რომ ღმერთმა რაც მოგცა, რისი კეთების უნარიც მოგცა, ის მიწაში ჩვენ არ უნდა ჩავფლოთ. თორე ჩვენ ძევე დავიჯებით როგორც ეს მონ. Ამას მარტო კი არ ჩამოართვეს ის ერთი ტალანტი. ის გააგდეს სატანჯულში. იმიტომ რომ მან თავისი სიზარმაცით და დაუდევრობით ეს საწუხაროდ დაიმსახურა. Კარგი, ახლა ჩვენ რამე ვნახოთ დაიღალეთ. Ca să gutrevit plauiz delegația da igala, meore paraclista este. Cargi, mă, diragața s-o poro tehlatore. Și eleva este sau bari, da, uglele iisus. Aho, unde-i sari? Mi se nicat mai bine.